გამოგესალმა მეგობრებო. დღეს მინდა გესაუბროთ ბაღდათის იგივე თხმელის ციხეზე, რომელიც მდებარეობს იმერეთის რეგიონში დღევანდელი ქალაქ ბაღდათის ტერიტორიაზე. ქართულ ისტორიოგრაფიაში დამკვიდრებული მოსაზრებით ბაღდათის თხმელის ციხე, როგორც ოსმალების მიერ აგებული ციხესიმაგრე, პირველად მოხსენიებული აქვს ვახუშტი ბაგრატიონის ნაშრომში „აღწერა სამეფოისა საქართველოისა“. თავის აღწერილობებში იგი ასახელებს ბაღდათის მხარის დასახლებულ პუნქტებს. დიმს, ვარციხეს, ფერსაც, სადემეტრაოს, ოფჩას, ხანს და ერთგან წერს. ვარციხის ზეით ერთვის რიონს ხანის წყალი, გამოდის ფერსაც, მოდის ჩრდილოთ და მიერთვის რიონს სამხრიდამოე. ამაზე დააღაშენეს ოსმალთა ციხე თხმელის ხისაგან. ამისათვის უწოდეს იმერთა თხმელის და პირველ ეწოდა ამას ბაღდადი. არამედ შემდგომად აღაშენეს ქვიტკირი, სადაც განან აწოსმალნი იენგიჩრით და არც სავაჭრო ყოველნი გარნა უფროს ტყვენი. ვახუშტი ბაგრატიონი ოსმალების მიერ ბაღდათის თხმელის ციხის აგების თარიღა და 1703 წელს ასახელებს. საერთოდ ყველა დროში ციხესიმაგრეს სტრატეგიულად შესაფერის ადგილზე აგებდნენ. ციხეს უნდა გაეკონტროლებინა ქვეყნის სამხედრო და სავაჭრო გზები. უზრუნველეყო ამ გზების და ციხის ახლოს მცხოვრები მოსახლეობის უსაფრთხოება. იმდროინდელი დასახლებული და სავაჭრო პუნქტებიც ამ ციხესიმაგრეთა სიახლოვეს დაარსდებოდა ხოლმე. ბაღდადის თხმელის ციხე აგებულია მდინარე ხანისწყლის აღმოსავლეთით მდებარე ბორცვზე. აქედან კარგად მოჩანდა ხანისწყლისა და მდინარე საკრაულის ხეობებიდან გამომავალი გზები. აღმოსავლეთით ამილახვრის სერი, ციხე ყელი, დიმნას ციხის მთა ბორცვი. ჩრდილოეთით კი ქუთაისისაკენ მიმავალი გზა და აჯამეთის ტყე. არ არის გასაკვირი, თუ ბაღდადის ციხის სიახლოვე სავარაუდოდ დღევანდელი ჯაფარიძეების უბნისა და მის სამხრეთით მიმდებარე ტერიტორიაზე გაჩნდებოდა პირველი დასახლება და იქვე მდებარე ციხის სახელი ბაღდადი დაერქმეოდა. ქართველ ისტორიკოსთაგან, რომლებიც იმერეთის სამეფოს მე-17-18 საუკუნეების პერიოდს იკვლევდნენ, არავის გამოუთქვამს ეჭვი, რომ ვახუშტის მიერ თხმელის ციხის აგების დათარიღება არ არის ზუსტი. მაგრამ არსებობს ერთი რუსული წყარო, რომელიც ასეთი დაეჭვების საფუძველს იძლევა. 1660 წლის ნოემბერში იმერეთიდან ასტრახანს დაბრუნებული რუსთა ელჩობის ერთ-ერთი წევრი ივანე ფეოდოროვი რუსი მოხელეებისადმი წარდგენილ ანგარიშში ახასიათებს იმერეთის სამეფოში 1660 წელს შექმნილ პოლიტიკურ ვითარებას და წერს: ამჟამად იმერეთის ქვეყანას ფლობენ ესერისთავი. სავარაუდოდ იგულისხმება იმერეთის სარდალი ზაალ-წერეთელი და დადიანთა ქვეყნის მფლობელი ლიპარტიანი. ესერისთავი ცხოვრობს ქუთაისში, ხოლო თურქი ჯარისკაცები დგანან იმერეთშივე. თურქთა სულთანის ვაზირი ჯარით ბაღდადის ციხეში დგას ესერისთავის დასახმარებლად, იმიტომ რომ ესერისთავი და დადიანთა ქვეყნის მფლობელი ლიპარტიანი თურქთა სულთანს ყმად მიუვიდნენ. რუსი ელჩი სამანგარიშის მიხედვით აშკარაა, რომ ბაღდადის ციხე აგებულია არაუგვიანეს 1660 წლისა. აღნიშნული გარემოების გამო შეიძლება ვივარაუდოთ ვახუშტის მიერ ბაღდადის ციხის დაარსების თარიღი 1703 წელი. სინამდვილეში ადრე აქ არსებული ციხის გამაგრების ან მასზე რაიმე საფორტიფიკაციო ნაგებობის მიშენების თარიღია და ციხე აქ უთუოდ 1703 წელზე ადრე არის აგებული. ცნობილია, რომ ბაღდადის ციხე ორკოშკიანი იყო. ვახუშტი თავის შრომებში კიდევ ახსენებს ბაღდადის ციხეს, როცა გვაწვდის ცნობას იმის შესახებ, თუ როგორ შემოიტყუა 1720 წელს იმერეთის გავლენიანმა თავადმა სიმონ აბაშიძემ სხვა იმერელ დიდებულთა ხელშეწყობით ბაღდადის ციხეში იმერეთის მეფე გიორგი მეექვსე და ნადიმის დროს თავის მსახურებს მოაკვლევინა. მეფის თანმხლები პირები კი ოსმალებს მიჰყიდა. მე-18 საუკუნის მრავალ ქართულ და რუსულ ისტორიულ წყაროებში მოთხრობილია რუსეთის იმპერატორის ეკატერინე მეორის მიერ საქართველოში გამოგზავნილი გენერალ ტოტლებენის დასავლეთ საქართველოში ლაშქრობის ამბავი. ტოტლებენმა, რომელსაც 4000-იანი რუსთა ჯარი ახლდა და იმერეთის მეფე სოლომონ პირველს ეხმარებოდა იმერეთის ციხესიმაგრეებიდან თურქული გარნიზონების განდევნაში, 1760 წლის ივნისის ბოლოს ალყა შემოარტყა ბაღდადის ციხეს. მიუხედავად იმისა, რომ რუსებმა ზარბაზნები დაუშინეს ციხეს, ტოტლებენმა იგი ბრძოლით მაინც ვერ აიღო. ამიტომ 30 თურქისაგან შემდგარ გარნიზონს დანებება შესთავაზა სიცოცხლის შენარჩუნებით. თურქები არენდნენ ტოტლებენს და მოითხოვეს სოლომონ პირველის მეუღლის იმერეთის დედოფალ მარიამისაგან მიეღოთ სიცოცხლის შენარჩუნების გარანტია.
თურქებს ეს მოთხოვნა შეუსრულეს და 1760 წლის 2 ივლისს ოსმალებმა ციხე სოლომონ პირველს ჩააბარეს. მეოცე საუკუნის 60-იან წლებში ბაღდათის ციხის გალავანის სიახლოვეს შემთხვევით ნაპოვნი იქნა მიწაში ჩაფლული ტოტლებენის არტილერიის მიერ გასროლილი ორი აუფეთკებელი ყუმბარა, რომელიც ახლა ინახება ბაღდათის ისტორიისა და მხარეთმცოდნეობის მუზეუმში. 1768-1774 წლების რუსეთ-თურქეთის ომის დამთავრების შემდეგ მეომარ მხარეებს შორის ქუჩუკ კაინარჩი ზავი დაიდო. ამ ზავის 23 მუხლის თანახმად თურქებს უფლება ეძლეოდათ კვლავ დაეკავებინათ იმერეთის ციხეები. ეს რომ ასე არ მომხდარიყო, იმერთა მეფის სოლომონ პირველის ბრძანებით 18 საუკუნის 60-იან წლებში დაანგრიეს იმერეთის ყველა მნიშვნელოვანი ციხესიმაგრე და მათ შორის ბაღდადის თხმელის ციხე. ახალციხის საფაშო, რომელიც 1569 წელს დაარსდა და რომლის გამგებლობაშიც სხვა ქართულ მიწებთან ერთად შედიოდა სამცხე-საათაბაგო, იმერეთის სამეფოს უშუალო მეზობელი იყო. ესაზღვრებოდა მას ზეკარის ხეობით და მთელი მისი არსებობის მანძილზე ოსმალეთის სულთანისაგან მინდობილი ჰქონდა დასავლეთ საქართველოს მეთვალყურეობა, რასაც იგი მეტნაკლები წარმატებით ყოველთვის ანხორციელებდა. ამიტომ არსებობდა მუდმივი საფრთხე ოსმალების მიერ დასავლეთ საქართველოს სრული და საბოლოო დაპყრობისა. მაგრამ უმთავრესი ჭირი და უბედურება, რაც დასავლეთ საქართველოს იმდროინდელ ცხოვრებას ახასიათებდა, იყო ტყვეთა სყიდვა. ტყვეებს იტაცებდა და ყიდდა არამარტო მომხდური მტერი, არამედ ადგილობრივი თავადაზნაურობაც. ძნელია აუღელვებლად გაეცნო იტალიელი მისიონერების მრავალწერილობით წყარო, სადაც მოგვითხრობენ ამ ეროვნული უბედურების შესახებ. მოვიყვანთ მხოლოდ ერთი მათგანის, პატრი იოსებ რომაელის დასავლეთ საქართველოდან რომში 1665 წელს გაგზავნილი წერილის ფრაგმენტს. უმანკო ბავშვებს თუ ვაჟებს და ქალებს სავაჭრო მოედანზე ყიდიან ოხერფასად, რათა მით დააკმაყოფილონ ოსმალების უწმინდური მადა. გვესმის და ვხედავთ მათ შღავილს და ტირილს, ამ დროს ზოგი მდინარეში თავს იგდებს, ზოგი თვალებს იცხრის და ზოგიც ცხვირს იჭრის. რათა ურწმუნოებმან აღარ იყიდონ და წმინდა სარწმუნოება არ დაატოვებინონ. უფრო მძიმდება ვითარება ამ მხრივ 17 საუკუნიდან და გრძელდებოდა 19 საუკუნის შუახანებამდე. იქამდე, ვიდრე რუსები საბოლოოდ დაიპყრობდნენ დასავლეთ საქართველოს. ასეთ ვითარებაში, როგორც აღნიშნავს ვახუშტი ბაგრატიონი და სხვა რამდენიმე ქართული წყარო, ბაღდადის თხმელის ციხე, რომელიც ახალციხის საფაშო საზღვართან ყველაზე ახლოს მდებარეობდა, წარმოადგენდა ზემო და ქვემო იმერეთში ნაყიდი თუ მოტაცებული ტყვეების ერთგვარ შესაკრებ ადგილსა და ბაზარს. ტყვეთა განსაზღვრული რაოდენობის მოგროვების შემდეგ დატყვევებულები ოსმალებს ზეკარის ხეობით ახალციხეში გადაჰყავდათ. 19 საუკუნის 10-იანი წლებიდან რუსები მყარად იკიდებენ ფეხს იმერეთში. იმდროინდელი ბაღდადის და სოფლების ვარციხის დიმის ობჯის შესახებ ცნობებს უგებულობთ ფრანგი ავტორის ჟაკ ფრანსუა გამბას წიგნიდან მოგზაურობა ამიერკავკასიაში. მან 1821-23 წლებში იმოგზაურა და აღწერა დასავლეთ საქართველო. ის იყო მოგზაური, დიპლომატი და ვაჭარი. გამბა 1823 წელს ვარციხის მხრიდან შემოსულა ბაღდადში. იგი წერს: ვარციხის კაზაკთა პოსტი დილა ადრიან დავტოვეთ და გავემგზავრეთ ბაღდადში, რომელიც აქედან 15 ვერსითაა დაშორებული. შევედით აჯამეთის ტყეში, რომელიც თხმელის ციხემდე გრძელდება და ჩავედით ბაღდადში. ბაღდადი უწინ თურქების გამგებლობაში მყოფი პატარა ქალაქი იყო. მის ციხესიმაგრეში 100 იანი ჩარისაგან შემდგარი გარნიზონი იდგა. მაშინ აქ საკმაოდ ფართო ვაჭრობა იყო გაჩაღებული და იგი ახალციხის საფაშოს თურქებისა და იმერეთის მოსახლეობის ბაზარსა და საწყობს წარმოადგენდა. მას შემდეგ, რაც მას რუსეთი დაეპატრონა, აქ აღარც ბაზარია და აღარც ვაჭრები. საკმარისი აღმოჩნდა ხანისყლის გაღმა ციხის მოპირდაპირე მხარეს საკარანტინო პუნქტის დაარსება, რომ აქაურებს მაჰმადიანები თავიდან მოეშორებინათ და მათთან ურთიერთობა შეეწყვიტათ. დღეს ბაღდადში 30-ოდე სახლი დგას, რომლებშიც გლეხები ცხოვრობენ. ერთ-ერთი ამ სახლთაგანი უჭირავს ვინმე ბერძენს იმერეთში განლაგებულ რუსის ჯარებს, რომ ამარაგებს არყით. ბერძენს აქ არყის სახდელი ორი მოწყობილობით აღჭურვილი ქარხანა აქვს და მასალად ადგილობრივ ღვინოებს იყენებს. ადგილობრივი ღვინო ძალზედ მაგარია, ბევრია და იაფად იშოვება. ბაღდადის გარნიზონი 100 კაცისგან შედგება. მისმა გამგებელმა ოფიცრებმა კარგად მიგვიღეს, საუზმე გაგვიმართეს, შემდეგ კი ციხესიმაგრემდე გამოკვნენ, რომელიც წარმოადგენს მიწაყრილთა და ქვის ყორით გარშემოვლებულ ადგილს. ყორე მხოლოდ თიხითაა შელესილი და ზედ მოთავსებულია ორი ზამბულაკი.
ციხესიმაგრე აგებულია ხანის წყლის ნაპირებზე, იმ თების ძირში, რომლებიც იმერეთ სახალციხის საფაშოსგან გამოჰყოფს. 19 საუკუნის შუახანებიდან დასავლეთ საქართველოში შექმნილი ისტორიული და პოლიტიკური ვითარების გამო ბაღდადის ციხემ სტრატეგიული მნიშვნელობა და ფუნქცია დაკარგა. მანამდე და შემდგომ პერიოდშიც ბაღდადი როგორც დასახლებული პუნქტი იზრდებოდა ბაღდადის ციხის ჩრდილო-დასავლეთით მდებარე საკმაოდ ვრცელი ვაკე ადგილების ხარჯზე. Da im დროისათვის უკვე მოიცავდა დღევანდელი ქალაქ ბაღდადის ცენტრალურ არეალს და მის დასავლეთით მდებარე მთაბორცვებს. ამიტომაცაა, რომ ძველ ბაღდადს ჯაფარიძეების უბნის სამხრეთით სოფელ ნერგეეთამდე ხალხი დღესაც კი ზედა ბაღდადს ეძახის. 1893 წელს ზედა ბაღდადში დაბადებული გენიალური პოეტის ვლადიმერ მაიაკოვსკის დაღუპვიდან 10 წლის შემდეგ 1940 წელს მისი ხსოვნის უკვდავსაყოფად კომუნისტებმა კონსტანტინე კუჭოხიძის სახლში, სადაც დაიბადა პოეტი, სახლ-მუზეუმი გახსნეს. ხოლო იმავე წელს ბაღდადს ოფიციალურად შეუცვალეს სახელი და უწოდეს მაიაკოვსკი. ზუსტად 50 წლის შემდეგ, 1990-ში სხვადასხვა მიზეზთა გამო მაშინდელ დაბა მაიაკოვსკის ადრინდელი სახელწოდება ბაღდადი დაუბრუნეს. ბაღდადის თხმელი ციხის ადგილზე ჩვენს დროში ვანი ბაღდადის ეპარქიის რეზიდენცია და წმინდა თამარ მეფის სახელობის დედათა მონასტერია. დასასრულს ფიქრობთ, რომ უინტერესო არ იქნება ბაღდადის ციხისა და ბაღდადის როგორც დასახლებული პუნქტის სახელწოდების ეტიმოლოგიის დადგენის შესახებ. ბაღდადის მხარის ისტორიისა და ეთნოგრაფიის მკვლევარის ბაღდადის მხარეთმცოდნეობის მუზეუმის უფროსი მეცნიერ მუშაკის ზურაბ თოლორდავას მოსაზრება გაგაცნოთ. ვახუშტი ბაგრატიონი და ყველა ისტორიული წყარო თხმელი ციხეს ბაღდადის ციხედ მოიხსენიებს. დღევანდელი სახელწოდება ბაღდადი ბაღდადის გვიანდელი ვარიანტია. მეოცე საუკუნის 20-30-იანი წლებიდან ხალხურ მეტყველებაში თანდათანობით მოხდა ფუძისეული ბოლო თანხმოვნის დს თბგერით ჩანაცვლება და ამ სიტყვის ფონეტიკურად გაქართულება. ხალხური გადმოცემით იმ თავითვე დასტურდებოდა, რომ ბაღდადი თურქული სიტყვისგან არის მიღებული. ქართული დიალექტოლოგიის პირველ ტომში, რომელიც 1961 წელს გამოიცა, დამოწმებულია 20 საუკუნის 40-იანი წლების რამდენიმე ხანდაზმული ბაღდათელი გლეხის სიტყვები. მაგალითად ასეთი: თათარს მეეწონა ეგიო და ბაღდადი დაარქვესო. ან კიდევ: ზედა ბაღდადს ადრე ბაღდადს კი არ უძახოდენ, უძახოდენ საკოპაძოს. მერე საკოპაძოს დაათქვეს ბაღდადი. ბაღდადის ეტიმოლოგიის რამდენიმე ვერსია არსებობს. ნიკო ბერძენიშვილს გამოთქმული აქვს მოსაზრება, რომ ბაღდადი ანთროპონიმული წარმოშობისაა. მიღებულია კაცის საკუთარი სახელისაგან ბაღდა. ბაღდა ბაღდათი, ანუ ადგილი, სადაც ბაღდას საცხოვრისია. კაცის საკუთარი სახელისაგან ბაღდა მომდინარეობს ქართული გვარები. ბაღდავაძე, ბაღდაძე, ბაღდავა, ბაღდოშვილი. სომხური გვარები: ბაღდასაროვი, ბაღდასარიანი და ბერძნული ბაღდადისი. ნიკო ბერძენიშვილს მიაჩნდა, რომ კაცის სახელი ბაღდა შარომატული ჩრდილო კავკასიური ენების მონათესავე ენების წიაღიდან მომდინარეობს და ბაღათარის ბაყათარის სახეცვლილი ფორმაა. ხალხური ეტიმოლოგიით კი ბაღდადი სიტყვა ბაღისგან არის მიღებული და აღნიშნავს ლამაზ ადგილს, წალკოტს. არაბულ ენოვან სამყაროში მართლაც სიტყვა ბაღდადი არაბული ტრანსკრიფციით ნიშნავს ბაღნარს, წალკოტს. ქვია ერაყის დედაქალაქს და არაბული ქვეყნების ბევრ დასახლებულ პუნქტს, მაგრამ მას ამ მნიშვნელობით არ აქვს შეხება იმერეთის ბაღდადთან, რომელიც თურქული ენის კუთვნილებაა და მათივე შემოტანილია დასავლეთ საქართველოში. ოზურგეთის მუნიციპალიტეტში არის სოფელი ბაღდადი და ასევე კახეთშიც ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში, რომელიც როგორც ტოპონიმი 20 საუკუნის პირველ წლებში აქვთ ჩატანილი იქ გადასახლებულ იმერლებს. ხალხური ეტიმოლოგიის მეორე ვარიანტიც ნაწარმოებია ბაღდადისაგან. ბაღდადი ერქვა ქალის თავსაბურავს და ასევე ყარაჩოხელების აბრეშუმის ხელსახოსის გრძელ ნაჭერს, რაც მათი ჩაცმულობის ერთ-ერთი ატრიბუტი იყო. ასევე ცნობილია ერთგვარი ცეკვა ბაღდადურის სახელწოდებით. სიტყვა ბაღდადი ამათ გარდა კიდევ სხვა მნიშვნელობითაც გვხვდება ქართულში, მაგრამ არც ერთი მათგანი ჩვენს შემთხვევაში ადგილის სახელის საწარმოებლად არ გამოდგება. დღესდღეობით ბაღდადის ეტიმოლოგიის ყველაზე მიღებული სარწმუნო მეცნიერული ვერსია ეკუთვნის ენათმეცნიერ გურამ ბედოშვილს. ამ ვერსიის თანახმად ბაღდადი თურქული ბაგდადისაგან მომდინარეობს.
Dimitri Magazanikis 1945 წელს გამოცემულ თურქულ-რუსულ ლექსიკონში განმარტებულია, რომ სიტყვას ბაგდადი თურქულში აქვს ორგვარი მნიშვნელობა. ნიშნავს ხის ტკეჩებისგან დამზადებულ თიხით შებათქაშებულ კედელს, ხოლო მეორე მნიშვნელობით ხის კედლის ცალკეულ ფიცარს. Თუ გავიხსენებთ ვახუშტი ბაგრატიონის ცნობას, რომ აქ პირველად ოსმალებს აუგიათ ციხე თხმელის ხისაგან და ამისთვის უწოდეს იმერთა თხმელის ციხე და პირველ ეწოდა ადგილს ამას ბაღდადი. Maschin aschkaraa rom Bagdadi, Bagdati, martlats turkuli sitqisagan amigebuli da pirvelad is khis galavnian tsikhes nishnavda.